როგორ ხართ მეგობრებო? მოდი დღეს ცოტა ჩემზე ვიჭარავთ. კითხვა თუ რატომ დავიწყე ვიდეოების გადაღება. როცა პირველად ვიდეო გადავიღე, სულაც არ იყო ჩემი მიზანი, რომ და საერთოდ არც კი მიფიქრია, რომ ვინმე ჩემ ვიდეოებს ჩემ გარდა უყურებდა. მაშინ ცოტა რთული პერიოდი მქონდა და მჭირდებოდა, რომ რაღაც გამეკეთებინა, რაც მაგცნობინებდა, რომ ჩემი ცხოვრება და მე აღარ იყო გაყინული და რაღაც მოხდა, რაც წინ სვლაში მეხმარებოდა. რამდენიმე თვის უკან, სიმართლე გითხრათ, არ მახსოვს ეს როდის იყო. უცხო ადამიანმა მიცნო ვიდეოების გამო შევეჯახე იმ ფაქტს, რომ თურმე სხვაც უყურებს ჩემ გარდა ჩემს ვიდეოებს და სიმართლე გითხრათ, ისეთი განცდა მქონდა, რომ რაღაც დავაშავე და მინდოდა დავმალულიყავი. ახლა კი ვფიქრობ, ბევრად უფრო ვიაზრებ იმ ფაქტს, რომ თურმე სხვაებიც ნახულობთ ჩემს ვიდეოებს და დავფიქრდი და ვიფიქრე, რომ ან თუ გავაგრძელებ ამ ყველაფერს, უნდა კონდეს გარკვეული მიზანი და აღარ შეიძლება ესე გაურკვევლად ვიდეოების გადაღება, თუ არა და უნდა შევწყვიტო. და ამის გამო დავიწყე ცვლილებებზე ფიქრი, რამდენიმეს გაგანდობ და თქვენი აზრიც მითხარით. პირველი ის, რომ მინდა რომ ვიზუალი დავხვეწო, ბევრად ესთეტიური და ბევრად ლამაზი საყურებელი რომ იყოს. პირადად მე ისეთი ვიდეოები მომწონს ისეთი სტილის, რომ დიდად საქართველოში სამწუხაროდ ამ ვიდეოებს არ უყურებენ. ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე, რომ ისედაც მოვერგო, თქვენთვის მისაღები ვიდეოები ჩავწერო ხოლმე, მაგალითად ის, რომ ვსივარ ეხლა და ვლაპარაკობ. გელაპარაკებით. ვიფიქრე, რომ საგანმანათლებლო ვიდეოებს ცალკე გადავიღებ, რადგან ეს თქვენთვისაც უფრო კომფორტული იქნება და ჩემთვისაც. რომ დაგჭირდებათ რაიმე ნივთზე ინფორმაცია ადვილად იპოვით და არა ჩემს სადღაც ვლოგებში უნდა ეწიოთ, ხოლო რაც შეეხება ვლოგებს, მინდა უფრო მსუბუქი საყურებელი იყოს, განსატვირთი იყოს და არა ასე დახუმწული სხვადასხვა ინფორმაციით. თქვენს გამიზიარეთ თქვენი აზრი, რის შეცვლას ისურვებდით, რა იქნებოდა უკეთესი, ოღონდ არ მითხრათ ეხლა, რომ ჩემს პირად ცხოვრებას ვილაპარაკებ. ზოგადად ძალიან არ მიყვარს ჩემი პირადი ცხოვრების მინუსთან გაზიარება, რადგან არ ვიცი როგორც გინდათ და არ ვქვით ცოტა ეგოისტი. არ ვიცი, უბრალოდ არ მიყვარს ჩემი პირადი ცხოვრების გაზიარება. ჩემმა ახლო ადამიანებმაც კი ძალიან ზოგადი ინფორმაცია იციან ხოლმე, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ის პირადია. მიმეკუთვნის და არ მისმის სხვაც რატომ უნდა გაუზიარო, მხოლოდ მე და იმ ადამიანებს, ვისაც ურთიერთობა მაქვს. ასე რომ ჩემს კონტენტს ძალიან ვთხოვთ, ნუ გაცდებით და მსგავს თხოვნებს არ შევასრულებ და ძალიან გული მწყდება, რომ სამწუხაროდ სხვა ადამიანების პირადი ცხოვრების იქეთ დიდად აი ესეთი მოთხოვნით არაფერი არ გვაინტერესებს. ვიცი რომ ყველა ასე არ არის, მეც არ ვცხოვრობ ასე და მესმის თუ პროტესტის ქრნობა გაგიჩნდებათ ჩემს მოცემულ ინფორმაციასთან, მაგრამ მოდი ვაღიაროთ, რომ ძირითადად ასეა ყველაზე ტრენდული და ყველაზე მოთხოვნადი მსგავსი კონტენტია. რაშიც მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებ. დღევანდელი ვიდეო იქნება საბოლოო ასეთი სტილით გიზიარებთ იმ ვიდეოებს, რომლებიც გადავიღე ძველი ვიდეოებია და შემომჩა. ალბათ გახსოვთ ეს ზედა ჩემი ინსტაგრამიდან და დაგპირდით რომ გასავლით და ესეთ ვიდეო. როგორც გითხარით, გადავწყვიტე ძველი ნივთების გადაკეთება, რომელსაც აღარ ვიყენებ. ეს ქვედაბოლოდ საკმაოდ დიდი ხანი აღარ გამომიყენებია და გადადებული მქონდა. გადავწყვიტე რომ ზედად მეკცია, გავისინჯე ჩემი ზომებისამებრ გადავჭერი, გადმოვჭერი. მოკლედ დავიწყე ამ ზედის თავის შელამაზება, გადავკეცე, გავზომე რეზინი და რა თქმა უნდა თუ თქვა რეზინი 3 სანტიმეტრია მიწევს 4 სანტიმეტრის გადაკეცვა და გადაკერვა. რა თქმა უნდა გადაკერვის დროს ვტოვებ პატარა ნაწილს, რომ შევაცვრო ეს ჩვენი რეზინი და შემდეგ გადავკერო ეს პატარა ნაწილი. ხოლო დარჩენილი ნაწილით კი ვაპირებ ხელები გავაკეთო, ეგრეთ წოდებული ბრეტელები, გადავკეცე და გადავკერე და მივაკერე ზედ. თუ ეს არის საკმაოდ მარტივი იყო, ასე რომ არც არაფერია დიდად საწოლებელი, მოსაყული ან ასახსნელი. როგორც გავარკვიე ინსტაგრამზე, თურმე ჯერ კიდევ ბევრს არ ესმის, როგორ უნდა წაიკითხოს თარგი. მე კიდე ხელით ვაგებ ხოლმე კომპიუტერში, დამატებით კიდე თარგს, რომ თქვენთვის ადვილად აღსაქმელი და გასაგები იყოს. ახსნი, როგორ იკითხება ეს თარგი. სწორი ხაზები
ანუ ეს გადაბმული ხაზები არის იქ, სადაც უნდა ჩაკეროთ მოცემული, რაც იქნება, არ ვიცი, ჩანთა, ამ შემთხვევაში ჩანთა, ხოლო ეს წვეტილი ხაზები კი არის ის ხაზები, სადაც უნდა გამოჭრათ ეს თქვენი ნაჭერი. და ეს წვეტილი ხაზები იმისთვის არის საჭირო, რომ არის დამატებითი, ანუ ნამატი 1-2 სანტიმეტრი, რადგან ჩაკერვის დროს, ანუ როცა კერავთ, ყოველთვის იკარგება იქ 1-2 სანტიმეტრი. ანუ სხვანაირად არ გამოდის ზუსტად ზომაზე, ვერ გამოჭრით ნაჭერს და საბოლოოდ არ გამოგივათ დასრულებული პროდუქტი ის ზომა, რაც გინდოდათ და გჭირდებოდათ. ამისთვის არის ნამატი საჭირო. სულ ეს არის აქ სხვა სირთულეს არ წარმოადგენს ჩემს მიერ დახაზული და აგებული თარგი და დამეტებით კიდე რამე კითხვები თუ გაქვთ, დამეტოვეთ კომენტარებში და გიპასუხებთ, ან მომწერეთ პირადში და გიპასუხებთ. როგორც წინა ვიდეოში, უბრალოდ, ესე იგი, ნაჭერს წაღმა დავადებთ ერთმანეთს, ჩავკერავთ გვერდებს. აქაც ამ შემთხვევაში შიდა გვერდები ხელის ღია დავტოვე, უბრალოდ თავიდან ჩავკერე და შემდეგ გავხსენი, როგორც გახსოვთ წინა ვიდეოდან. თუ არ გიყურებიათ წინა ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ წინა ვლოგი. სულ ეს არის არაფერი განსაკუთრებული. უბრალოდ ავიღე სხვადასხვა ზომები. რა თქმა უნდა, არ დამვიწყებია გათამაშება, როგორც დაგპირდით და ამ ვიდეოშიც ვათამაშებ ამ მწვანე ჩანთას. წესები იგივეა. ალაიქებთ ვიდეოს, იწერთ არხს, მიკომენტარებთ და კომენტარებიდან ისევ ავარჩევ ერთ ადამიანს. გამარჯვებულს გამოვავლენ Instagram-ზე, ვიდეოს დადებიდან ერთ კვირაში, ამიტომ თვალი ადევნეთ ჩემს Instagram-ს. რაც შეეხება ჩემს საქმიანობას, ახალ სტარტაპზე მუშაობ, რაც ვფიქრობ თქვენთვისაც და ჩემთვისაც ბევრად საინტერესოა, ხოლო რაც შეეხება ხელნაკეთს, ნივთებს, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, ვფიქრობ ამაზე, ჯერ არ გადამწყვეტია გავაგრძელებ თუ არ გავაგრძელებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ დროს ხარჯავს სხვა ნიუანსებს რო თავი დავანებოთ და ეს 24/7-ზე ხელნაკეთ ნივთებზე მუშაობა, სიმართლე გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ სიამოვნებს არ მიღირს და მირჩევნია ეს დრო ბევრად პროდუქტიულად გამოვიყენო, შესაბამისად მოვიფიქრებთ ამასაც გაგაგებინებ და დაგიბრუნდებით ახალი ვიდეოებით, ახალი იდეებით და ახალი საქმიანობით. ამიტომ ბევრი წარმატება მისურვეთ. მინდა იმ ადამიანებს უთხრა, ვინც ახალი ხართ ჩემს არხზე და არ მიცნობთ, ჩემი კონტენტი შეეხება უბრალოდ ხელით რაღაცის შექმნას, ხელოვნებას, ხატვას, კერვას, ცოტა ფსიქოლოგიაც, ფილოსოფიაც, იმიტომ რომ ზოგადად დაინტერესებული ვარ და ძირითადად ბავშვობიდან მოყოლებული მსგავს ვინაც კითხულობ და სიმართლე გითხრათ, ცოტა მშურს იმ ადამიანების, ვისაც მხატვრული ლიტერატურა უყვარს, იმიტომ რომ რამდენი მსგავსი წნიდა ვიწყებ, ერთს ვერ დაუდე გულის სამწუხაროდ, არა და კარგია საკმაოდ განსატვირთად და როცა მუდმივად რაღაც ინფორმაციას იღებ, ანუ თუნდაც ფსიქოლოგიურ ან ფილოსოფიურ წიგნს კითხულობ, ეს მუდამ ჩართულია და მუდამ დაძაბულია და ხვდები ხოლმე, რომ ხანდახან მეც მჭირდება მსგავსი წიგნებისგანაც რომ დავისვენო ხოლმე. ამიტომ ძალიან კარგია თუ მხატვრული ლიტერატურა გიყვართ. ვცდილობ ეგ მეც გამოვიმუშაო, მაგრამ ჯერ არ გამოვიდა. მოკლედ, თუ გაინტერესებთ მსგავსი კონტენტი, გამოიწერეთ ჩემი არხი და დაელოდეთ ჩემს ახალ ვიდეოებს. მადლობა დროისთვის, ბედნიერად.